აბა წარმოიდგინეთ იმპერია, რომელიც გადაჭიმული იყო 3 კონტინენტზე, მართავდა მსოფლიოს მოსახლეობის თითქმის ნახევარს და ისტორიაში ერთ-ერთ პირველ ნამდვილ სუპერძალად ითვლებოდა. დღეს ჩვენ სწორედ სპარსეთის აქემენიანთა იმპერიის დრამატულ ისტორიას, მის აღზევებასა და დაცემას გავევლით. აქემენიანთა იმპერიის ამბავი ერთ ძალიან მნიშვნელოვან კითხვას გვისვამს. რა ანადგურებს იმპერიებს, რომლებიც ერთი შეხედვით უძლეველი ჩანს? გარედან შემოსული მტერი თუ შიგნიდან დაწყებული გახრწნა? მოდით ამ კითხვაზე პასუხი ამ ისტორიაში ერთად მოვძებნოთ. მას ასე, რაზე ვსაუბრობთ? ეს არ ყოფილა უბრალოდ ერთი დიდი სახელმწიფო. ეს იყო ნამდვილი გიგანტი, რომელიც 2 საუკუნეზე მეტხანს არსებობდა. აქემენიანთა დინასტიამ დააარსა და რომელმაც ძველი სამყაროს რუკა ფაქტობრივად თავიდან დახატა. ამ იმპერიის ისტორია არ იწყება რაღაც ბრწყინვალე სასახლეებით. არა, ის იწყება ირანის მთიანეთში მცხოვრები ტომებით, რომლებიც იმ დროს ჯერ კიდევ არ იყვნენ ბატონები. პირიქით, ბევრად უფრო ძლიერ მმართველს ემორჩილებოდნენ. უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, ძვეწე მე-6 საუკუნეში აქემენიდები მიდიის სამეფოს ვასალები, ანუ ქვეშევრდომები იყვნენ. ეს დეტალი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მათი გზა დიდებისკენ დაიწყო არა დამოუკიდებლობით, არამედ სხვისი მორჩილებით. მაგრამ აი შემდეგ სცენაზე გამოდის ისტორიული ფიგურა, რომელმაც თამაშის წესები სრულიად შეცვალა. კიროს მეორე, იგივე კიროს დიდი. მან არა უბრალოდ გაათავისუფლა თავისი ხალხი, არამედ გაჭრა გზა, რომელმაც სპარსეთი მსოფლიო ბატონობამდე მიიყვანა. უბრალოდ დაფიქრდით, სულ რაღაც 25 წელიწადში კიროსმა დაამხო იმ დროის უძლიერესი სამეფოები: მიდია, ლიდია და ბაბილონი. მისი დაპყრობითი ომების შედეგად რეგიონის რუკა სრულიად გადაიხადა და მსოფლიოში ყველაზე ძლიერი იმპერია შეიქმნა. მაგრამ როგორც ხშირად ხდება ხოლმე, როცა დიდების მწვერვალზე ხარ, ყველაზე საშიში მტერი შეიძლება სულაც არ იმალებოდეს საზღვრებს მიღმა. ის შეიძლება შენ გვერდით, სამეფო კარის ბნელ კუთხეებში იმალებოდეს. დაშლის პროცესი დაიწყო მეფე არტაქსერსე პირველის სიკვდილით. მისი გარდაცვალების შემდეგ ტახტი უკვე აღარ იყო მემკვიდრეობის სიმბოლო, ის სასიკვდილო ხაფანგად გადაიქცა, რამაც საშინელი, სისხლიანი ბრძოლა გამოიწვია. ქაოსი უბრალოდ წარმოუდგენელი იყო. 1 წელზე ნაკლებ დროში ტახტი 3-ჯერ გადავიდა ხელიდან ხელში და ყოველი ახალი მეფე თავის წინამორბედს კლავდა. იმპერია ფაქტობრივად საკუთარ თალს ანადგურებდა შიგნიდან. და აი აქ ხედავთ ფუნდამენტურ ცვლილებას. მთელი ის ენერგია, რომელიც კიროსმა იმპერიის მშენებლობას მოახმარა, ახლა მისი მემკვიდრეების მიერ შიდა ინტრიგებსა და ძალაუფლებისთვის დაუნდობელ ბრძოლაში იხარჯებოდა. ახალი მეფის, დარიოს მეორის დროს იმპერიის შიდა ხრწნა კიდევ უფრო აშკარა გახდა. რეგიონული მმართველები ერთმანეთს ებრძოდნენ, სასახლის ინტრიგები არ ჩერდებოდა, ცენტრალური ძალაუფლება კი დღითი დღეს სუსტდებოდა. იმპერია კვდებოდა, მაგრამ ჯერ ბოლომდე არ იყო განადგურებული. ისტორიამ შემოგვინახა ერთი უკანასკნელი ძალიან სასტიკი მცდელობა, რომ როგორმე ეს დაშლის პროცესი შეეჩერებინათ. სცენაზე გამოვიდა არტაქსერქსე მე-3, რომელმაც რკინის მუშტით სცადა წესრიგის აღდგენა. მან წარმოუდგენელი სისასტიკითა და სისხლით მართლაც მოახერხა დროებით იმპერიის შეკოწიწება. მაგრამ ხომ ხვდებით, შიშზე აგებული ერთიანობა დიდხანს ვერ გაგრძელდებოდა. და სწორედ ამიტომ, როდესაც უკანასკნელი მეფე, დარიოს მე-3, ავიდა ტახტზე, მას მემკვიდრეობით ერგო არა ძლევამოსული იმპერია, არამედ 10 წლეურების შიდა ბრძოლებით გამოფიტული, დასუსტებული და ფაქტობრივად მომაკვდავი სახელმწიფო. და აი სწორედ ამ უკიდურესად მყიფე მდგომარეობაში შეხვდა იმპერია თავის საბოლოო გამოწვევას, ალექსანდრე მაკედონელის შემოსევას. და ეს ყველაფერი გვაბრუნებს ჩვენს თავდაპირველ კითხვასთან. დაამხო ალექსანდრემ უძლეველი იმპერია. თუ მან უბრალოდ ბოლო ბიძგი მისცა იმ სტრუქტურას, რომელიც ისედაც საკუთარი სიმძიმისგან ინგრეოდა. როგორც ჩანს, პასუხი სადღაც ისტორიის ჩრდილებშია.